ვიმყოფებოდით სამაგალო ზემო სვანეთის რეგიონში, გვქონდა საინტერესო შეხვედრები მერებთან, მხარის ადმინისტრაციასთან. ძირითადად მსჯელობის საგანი იყო დღეს მდგომარეობით მიმდინარე პროექტები, როგორიც არის ძირითადად ბაღების ინფრასტრუქტურა, მისი რეაბილიტაცია, მშენებლობა, ასევე სპორტული ინფრასტრუქტურა. გავაცანით როგორც მიმდინარე პროექტები, ასევე ვისაუბრეთ გეგმებზე. 47 ბაღის რეაბილიტაცია და მშენებლობა ხდება სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში. ეს დაახლოებით 88 მილიონ ლარზე მეტის ღირებულების პროექტებია. აქედან 11 პროექტი უკვე დამთავრებული არის. 9 ბაღი არის აშენებული, ორის რეაბილიტაცია, სრული რეაბილიტაცია მოხდა, ხოლო დანარჩენებზე მიმდინარეობს სამუშაოები. სამუშაოების ტემპი და ხარისხი განსხვავდება, ამიტომაც ესეთი შეხვედრები ზუსტად ემსახურება იმ მიზანს, რომ სწორი და ადეკვატური ინფორმაცია ავიღოთ იმ სტატუსებზე, რომელშიც იმყოფება ეს ობიექტები, სწორედ გავანალიზოთ რა გამოწვევები გვაქვს და შესაბამისი რეაგირების გეგმები დავსახოთ.